Епископ Натан. Прошу. Մեր տարածաշրջանում The blessing of Holy From the beginning when it was originally made. სომხეთის პატრიარქთან იყო ძალიან სასიამოვნო შეხვედრა. მან საუკეთესო სურვილები გამოგვატანა საქართველოში, სურვილები მთელი ჩვენი მოსახლეობის მშვიდობისთვის. შეგვპირდა რომ ილოცებს ქართველებისთვის, ისევე როგორც სომხებისთვის. და ეს იყო მეგობრული, ძალიან სასიამოვნო შეხვედრა, სადაც ყველაზე კარგად გრძნობ განწყობას, გრძნობ დამოკიდებულებას, გრძნობ მხარდაჭერას და სურვილს იმისი, რომ უფრო მეტი წარმატება გვქონდეს ერთობლივად.